მე არ გადარეთ, მე უბრალოდ გეკითხებით. ხელისუფლებასაც მიაჩნდა, რომ მედიის რაღაც ნაწილი იყო აღვიდახსნილი. მე არ ვამბობ ეს მართებული იყო, არ იყო მართებული. მიაჩნდა ამის გამო ჩაატარა რბილად რომ თქვა რეპრესიები დახურა, თქვა ჩვენ ბეჭდვის ჟურნალისტებს არ გვაძლევს მისთვის შეკითხვების დასმის საშუალებას. ინფორმაცია არის შეზღუდული. ამდენად თქვენ წინადადება არ არსებობს გაზეთი, რომელსაც მე ინტერვიუს არა, თქვენ ვამბობთ, თქვენ როცა აფასებთ, რომ აღვიდახსნილია, იმიტომ რომ არ ეთანხმება თქვენს ინტერესებს. ხელისუფლებაც ფიქრობს, რომ მედიის რაღაც ნაწილი ამბობს წყვილს. შესაძლოა ვიღაცა წერდეს წყვილს, ვიღაცა წერდეს მართავს, ჩვენ ვერ დავდებთ თავს იმაზე, რომ ობიექტურად წერდეს. მე სუბიექტივა, როგორ შეიძლება დავწერო ობიექტურად? არა, წყვილები უნდა დაწეროთ შეუმოქმედები. მე არ გეუბნები, წყვილები უნდა დაწერო. მე არავის არ ვიცავ, მაგრამ თქვენ როცა მე ჩემს მოსაზრებას დამოსვამდა თავი მოვალენ მივიჩნია რომ ეს მეცვა როცა არა მოდის დამის ბატონო და მე პასუხობ ერთხელ ბატონმა გეპასუხო ბატონო და მე პასუხობ მაშინ ჯერ არა მომეცით საშუალება თუმცა გაუგებნაკეთი პასუხობ და პირველი შეკითხვა არ დაგვეკარგოს ძალიან საინტერესოა დავასრულო რომ დამის კითხვა და თქვენ რო უპასუხეთ თქვენ მე არ მიპასუხე ბოლოტერულზე ხო ახლა მაშინ მე გეკითხებით თქვენ პირად ბოლოტერულზე კი არა ეგ არის შესანიშნავი სტატია გუბას სანიკიძის არის არაჩვეულებრივი სტატია ელიზბარ ჯაველის ჩვენ ასალდასალს მიმოხილვა გვაქვს ახლა და ამიტომ არის როგორ გეკადრებათ არა ამიტომ ასალდასალს მიმოხილვა არ გვინდა ახლა ძალიან ხო არ გვაქვს ამიტომ არ გვაქვს ხოლია სხვა ტელეკომპანიაში უპასუხოთ გაუგებნაკეთი თუ აქვს ჩემი აზრით მათი შეფასება არ ჩემი აზრით არ მარტებული ბატონი ჩემი ძმას გიპასუხოთ მაგით პასუხეთ მაშინ ხალხონაკეთი და შემდეგ ბატონო მინოსმიეთ ისე როგორც თქვენ თავისუფალ ადამიანს მაქვს ერთი მოსაზრების თავისუფლება რატომღაც ჩვენ ქვეყანაში და სხვა ქვეყანაში მე ესეთი არაფერი არ მინახავს პრესა უმთავრესად რატომღაც არის ხელშეუხებელი როგორ იცით როგორც კი რომელიმე გამოცემის მიმართ ვიღაცა გამოთქვამს კრიტიკულ აზრს იმ წუთას ხდება გაერთიანება და თქმა ამის რომ არა ეს არ არის თქვენი ობიექტურობა მაშინ როგორ ვიცამო როდესაც გეუბნებით რომ ადამიანი წერს წყვილს და თქვენ ამბობთ ეს მისი ნებაა აბა რას მეუბნებით კარგით მოდით ბუდაისაც ძალიან ასწავლს იმიტომ რომ მე პირადად ჩემ თავს უფლებას ვიცემ და ამას ვიტყვი როდესაც გაზეთ ალიას წინააღმდეგ იყო კამპანია აგორებული ასწავლდასავალი პირველი გამოდიოდა ამ კამპანიის მედრეშეთ და ის პირდაპირ შეგვიძლია ვთქვათ ხოლმე გაზეთს თქვენ ბატონო ნამდვილად არ ვაპირებ ეს გაზეთი დავიცვა მოდით ბატონ ნოდარს მივცეთ საშუალება და არა სუბიექტი კავკასიის მიმართაც ისეთი ბრალდებები დაიწერა იმ კამპანიის პერიოდში რომ მე არ ჩავთვალე საერთოდ საჭიროდ იმას უპასუხობ მე ვთქვი რომ არ უნდა განვიხილოთ ჩვენ ახლა იმ გაზეთის სტატიებს ხოდით ბატონ ნოდარს ბატონო ნოდარ არის ძალიან საინტერესო შეკითხვა დაგისვათ ხო მართლა ძალიან საინტერესო შეკითხვა არის და ძალიან ძნელი ამ კითხვაზე პასუხი გაცემა კითხვა ასე იყო ფორმულირებული რომ თუ ამხელა ძალაუფლება ამხელა შესაძლებლობები აქვს ჩვენს პრეზიდენტს რათა ხელისუფლება შეინარჩუნოს და ამდენ რამეს იყენოს შეუძლია თუ არა იგივე ენერგია იგივე უნარები გამოიყენოს ქვეყნის ამშენებლობისათვის და ახლობთ ეგეთი კითხვა იყო ხო თეორიულად შეუძლია ცხადია თეორიულად ეს შესაძლებელია მაგრამ როგორ უნდა გააკეთოს თეორიულად შესაძლებელია ესე იგი ვირტუალურად შესაძლებელია რომ ესეთი რამე მოხდეს მაგრამ რეალობაში ჩემის აზრით ამას ძალიან პატარა შანსი აქვს იმიტომ რომ ეს არის პიროვნება რომელიც მოვიდა ხელისუფლებაში იმ ესე იგი ბუნებრივია იმ მიზნით რომ ხელისუფლება ჩაიგდოს ხელთ და ხელისუფლებაში მოვიდეს და ის ასე ვთქვათ ორიენტირებულია ხელისუფლების ფლობაზე და იმავდროულად ბუნებრივია ის ამას შეაფერადებს ათასნაირად რომ მას სჭირდება ქვეყნისათვის სჭირდება სამშენებლობისათვის და ასე შემდეგ და ყველა ხელისუფალი ამას აკეთებს მაგრამ მან თავისი 5 წლის განმავლობაში იმხელა ორმოები შექმნა თავისი ირგული იმხელა ისეთი ორმოები შექმნა რომ ძალიან დიდია იმ ორმოში ჩავარდნეს შანსი და თუ ჩავა ვინც ახლა მოვა თვითონ იქნება თუ სხვა მოვა ის განწირულია იმაზე რომ ვერ გაუმკლავდება იმ ამოცანებს, რასაც ქვია ამ ორმოდან ამოსვლა.
აქ ლაპარაკი ამხსნელობაზე არ არის, აქ არის ლაპარაკი ორმოდან ამოსვლაზე. და ძალიან გაუჭირდება მას, რომ ძალიან მოინდომოს ეს რომ ეს ენერგია გადართოს აი ამ ქვეყნის მშენებლობაზე, ძალიან გაუჭირდება. გზები კი გაშენდება, კი ბატონო, ის არხის სისტემები ლაპარაკი რო არის ამ მილიარდიანი იმაზე, რომ ესე იგი იქ საწყავი სისტემები და რაღაც ამდენად ეს შეიძლება გაკეთდეს, მაგრამ ისეთი ფუნდამენტალური საკითხები, როგორიც არის ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა და ასე შემდეგ, ეს ისეთი გუზარმაზარია, ეს საკითხი ძალიან დიდი ხნით გადაიწია პრაქტიკულად. ესე იგი, პრაქტიკულად ის ვერ გაუმკლავდება. ამიტომ მას შანსი ძალიან ცოტა აქვს დარჩენილ წლებშიც და საერთოდ როც 200 წელიწადიც რო იცხოვროს და იყოს პრეზიდენტი, ძალიან ცოტა აქვს ამის შანსი, იმიტომ რომ ძალიან დიდი, ესე იგი, ორმო გათხარა მან ესე თქვათ, რომელშიც მადლობთ, მოდი დინომეტროლოგს მივცეთ და შემდეგ უკვე შეჯამებით. ნინო, ალბათ იმ თავარ თემაზე, რატომ პრეზიდენტის ამ შეხვედრებთან დაკავშირებით. რა არის ამ მიზანი, შენ ძალიან ბევრს პოლიტიკაზე ჟურნალს არკეში. ჟურნალისტური თვალით შევხედავ ამას და ცოტა უფრო მსუბუქად არ ითქმის, მაგრამ მე მაინტერესებს ბატონო ჯანსუხ, ქალბატონო ქეთი. აი ამ შეხვედრის მერე თუ გაქვთ იგივე რადიკალურად დაპირისპირებული განწყობა და იქნებით თუ არა ისეთივე რადიკალურად განწყობილი მიშა სააკაშვილის მიმართ. ამაზე მე მიპასუხეთ თუ შეიძლება და გეტყვით ახლა რატომ. დიახ. დიახ. მე დღეს ლექსი მივიწევ წაგიკითხეთ, რომ ვიქცია ესე შეგიწყვეტ და მისვამდით და მე გიპასუხ. კი ბატონო, და მე გეტყვით ახლა ამას რატომ გეკითხები. ქალბატონმა ქეთი მას უპასუხოს, საინტერესო შეგვიძლია. ყოველთვის ვიქნები რადიკალური, თუ ისე არ წავა საქმე, როგორც უნდა წავიდეს. და ვერავის ვერ ვაპატიებ ამაზე, არავით არის შეხვედრა, არ იქნება იმის გარანტი, რომ მე თუ ყველაფერი უარესობისკენ წავიდა და არა ოდნავ მაინც უკეთესობისკენ, რომ ამაზე დავთანხმდე. რატომ უნდა დავთანხმდე? მე რა, ჩემი არა, მე გაგიმარტავთ ახლა ეს კითხვა, რატომ დავსვი, იმიტომ რომ მე მაინც მგონია, რომ 8 აგვისტოს შემდეგ, იმიტომ კი არა, ვინ იყო მართალი და მწუანი, 8 აგვისტოს შემდეგ, ჩემთვის ბევრმა რამემ შეიცვალა აქცენტები. და ბევრი რამის უფლებას ვაძლევ ჩემთან და რაღაცების უფლებას არ ვაძლევ ჩემთან. ეს მე ვლაპარაკობ ჩემს საერთაშორისო კონტაქტებზე. და მე არ ვლაპარაკობ თუ ანუ თქვენ რა მოიწევთ კრიტიკული რატომ გეკითხეთ? არ გინახია მე ვიყავი იქ აქაც. ხო, მაგრამ მელა დაშლილ მეომართან მე დავდიოდი იმაში, რა ქვია, სამონტყოფოებში და ვტოლვილებთან. კი, მესმის. და დღესაც მე ვტოლვილები, ვიცი. ხო, მელიკო, შენ ხედავ ყველაფერს და ჩვენ ვერ არა, მამალი, როგორ გეკეთება, მაგრამ ვისი ბრალია თქო, მაგას გეკითხები, კაცო. მე მგონია, რომ ჩვენი ყველასი ბრალია არა, გენაცვალ. და ხელისუფლების რა თქმა უნდა. ბრალია ამ ჩვენი არალეგიტიმური ჩემთვის, თქვენთვის ლეგიტიმური, არალეგიტიმური ჩემთვის პრეზიდენტის, რომელმაც დაიწყო ომი. რატომ ატყუებს რომ ომი არ დაიწყო? მე ვიყავი იქ კაცო. მე ვიყავი ბათუმში. 2 თვე ნახევარი, ჩემ თავზე გადაიარა სულ ყველაფერმა. ბატონო ლელიკო, ამას არკვევდა კომისია 250 საათი, ვინ დაიწყო ომი და მაინც რაღაცა უბრალოდ იცი რა შეგავარდოს, რომ მე პირდაპირ Human Watch-ის დაკვირვებიდან დაწყებული ყველა იმაში ინტერნეტში რასაც კითხულობ, ერთ პიროვნული დადგენილება ვინ დაიწყო ომი. დღემდე არ არის ევროპაშიც კი. აი კითხე შენ იმ ბიჭებს მე გეტყვი ერთ რამეს. მე ერთი წუთი არ მეყარა ეს რომ ჩვენ ვისროლეთ და ჩვენ დავიწყეთ ომი, მაგრამ 250 წელია. ვინ დაგიწყო შენ ომი? აი და უზედრო. არა ეს არაფერს არ მე რო გეუბნები რომ რაღაცა შეიცვალა მეთქი, მე ვერავიტან იმას, აი რაც გაგვიკეთეს რუსებმა. რაც არ უნდა ჩვენ წავსულიყავით და წამოვგებული ვიყავით პროვოკაციაზე, ოთარ იოსელიანის სტატია წაიკითხეთ რა. ის ხო არავის არ არის დამოკიდებული. წაიკითხეთ უკრაინაში რა უქნა